სასამართლოში არსებული კლანისა და სისტემის დასაცავად ქართული ოცნება რეფორმებს ან აფერხებს ან მხოლოდ ფასადურ ცვლილებებს მიმართავს. ოპოზიციისა და სამოქალაქო სექტორის შეფასებები მწვავეა, პროცესი პარლამენტში ორი მიმართულებით მიდის. ერთია ის პროექტები, რომელსაც ივანიშვილის გუნდი რეფორმათ ასახებს, სპეციალისტების თქმით კი სინამდვილეში არა მოსამართლეების თავისუფლებას, არამედ მათი დამორჩილების მიზნით დამატებით ბერკეტებს ქმნის. Კიდევ ერთი საკითხი, რომელიც ისევ ღიად რჩება იუსტიციის უმაღლეს საბჭოში ვაკანტურ პოზიციებს ეხება. Ხუთი წევრის არჩევა ორი წელია ვერ ხერხდება. Კანდიდატებს შეთანხმებისა და კონსენსუსის გარეშე პოლიტიკური ძალები ვერ ამტკიცებენ. Კონსულტაციები არ ყოფილა, ოცნებამ კი ერთ დღეში დაგეგმა კენჭისყრა. Ამასთან პასუხისმგებლობას წინასწარ ოპოზიციას აკისრებს. Ქეთი ნადიბაიძე გვეტყვის, რა მიზანი ამოძრავებს ამჯერად ოცნებას. Იუსტიციის უმაღლეს საბჭოში ხუთი ადგილის ბედი ბუნდოვანი და გაურკვეველია, რაც საბჭოში ხუთხმას ნიშნავს, რადგან პოლიტიკური ოპონენტები საკანონმდებლო ორგანოში ვერ თანხმდებიან. ქართული ოცნება უახლეს დღეებში აანონსებს კენჭისყრას, კანდიდატების კენჭისყრას, ისე რომ არ თანხმდება ოპოზიციის მოთხოვნას შეხვედრის და კონსულტაციების გარეშე. ოპოზიცია კი თავის მხრივ ფიქრობს, რომ ახლა ქართული ოცნების ჩანაფიქრია ეს საკითხი ჩააგდოს და შედეგი დააბრალოს პოლიტიკურ ოპონენტებს. კონსენსუსის და 90 ხმის გარეშე დეპუტატები საბჭოში წევრებს ვერ აირჩევენ, რაც ნიშნავს, რომ ევრო რეკომენდაციების ეს ნაწილი შეუსრულებელი დარჩება. Იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრების არჩევის პროცესი შესაძლოა ჩავარდეს. დღეს ცნობილი გახდა, რომ მმართველი პარტია კანდიდატებისთვის კენჭისყრას ამ დღეებში გეგმავს, პოლიტიკურ ოპონენტებთან შეხვედრის და კონსულტაციების გარეშე, რაც იმას ნიშნავს, რომ არც ქართულმა ოცნებამ და არც საპარლამენტო ოპოზიციამ არ იციან დაემთხვა თუ არა მათი გემოვნება, თუნდაც ერთ კანდიდატთან დაკავშირებით და დააგროვებს თუ არა რომელიმე 90 ხმას. Tu mati mizanie ro, esa kitxe ar shesruldes, tormati rekomendatsiidan da chavardes, rogorc es gadaqvotes tsina tsels dekembershi, pirdapir tkuan. Pasuxismgebloba, rom avirchiot justitsiis umaghles sabchos tsavrebi, aramasomartel tsavrebi, aris khelisuflebis mkhares, umravlesobis mkhares, romelis unda moelaparakos opozitsias. Chven mat utkharit rom zadvart molaparakebebistvis. Isini gvesaobrebian ultimatumit. Um dges tmeli dgea, utkhovt shekhvedras da molaparakebas, opozitsia gamokhatos mzaobas kompromis წასვლის, მაგრამ ისინი არც კი ხვდებიან სალაპარაკოდ. მოქმედ კლანს უკვე სასურველი უმრავლესობა იუსტიციის საბჭოში ყავს, მათთვის ახალი არამოსამართლე წევრების დანიშვნა დამატებით ვალდებულება, პასუხისმგებლობა და გამჭვირვალობასთან არის დაკავშირებული, რაც ბუნებრივია მათ ინტერესში არ შედის. ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ ქართული ოცნება იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრების არჩევის პროცესს პარტიული ინტერესების გამო წირავს და ცდილობს კრახი პოლიტიკურ ოპონენტებს დააბრალოს. მმართველმა პარტიამ საპარლამენტო ოპოზიციას გუშინ ერთდღიანი ვადა მისცა, საკუთარი ფავორიტების სიები გაემხილათ. საჯაროდ წაყენებულ ულტიმატუმს ოპოზიცია არ დაეთანხმა და ქართულ ოცნებას შეხვედრა და კანდიდატებზე შეთანხმება მოსთხოვა. Am საჭიროება უბრალოდ არ არის და მეტიც, ასეთი უკვე ხელოვნურად გაწელილი პროცესი მოქცევს არაფერს და ეს არაფერი ნიშნავს იმას, რომ ერთ-ერთი პუნქტის შესრულება შეიძლება საფრთხეში. Არ გამოვა ასე, უნდა გვითხრა რაღაც და ეს რაღაც უნდა იყოს კონკრეტული კანდიდატები და ჩვენ შევეცდებით, რომ რამენერად ეს თეორიული შანსიც კი გავა პრაქტიკულად. არ უნდათ იბატონო, მაშინ გამოვიდეთ კენჭისყრაზე და შევეცდებით და დავანახეთ მათ შორის საზოგადოებას, ვისი ბრალით რა მოხდა იქ. პოლიტიკური შეუთანხმებლობის პირობებში იუსტიციის უმაღლესი საბჭო ხუთი არამოსამართლე წევრის გარეშე შესაძლოა კიდევ დიდხანს დარჩეს. თითქმის ორი წელია ეს პოზიციები ცარიელია, რის გამოც ქართულ მხარეს საერთაშორისო პარტნიორები აკრიტიკებენ და ამ საკითხის მოგვარების რეკომენდაციას აძლევენ. თვეებია პოლიტიკურ პროცესს ელოდება კონკურსში მონაწილე 30 კანდიდატი. Რაღაც პოზიციების დათმობა და დაახლოება აუცილებელია. აუცილებელია არა იმიტომ, რომ პირობთად მე ვიყო არჩეული, არამედ აუცილებელია იმიტომ, რომ ქვეყანა მის 12 რეკომენდაციას შეასრულოს, რაც კანდიდატის სტატუსის მიღებასთან არის დაკავშირებული. ეს არის აქ ამოსავალი პრინციპი და ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი სასამართლო სისტემაში იმ ადამიანების შესვლა იუსტიციის საბჭოს საშუალებით, რომლებიც არ მიეკუთვნებიან რომელიმე გავლენიან ჯგუფს, არან არ ასოცირდებიან რომელიმე პოლიტიკური პარტიის საქმიანობასთან. ამ პროცესს, ამ გადაწყვეტილებას, ამ ხუთი არამოსამართლე წევრის დანიშნას შეიძლება ჰქონდეს გადამწყვეტი მნიშვნელობა მართლმსაჯულების გაჯანსაღების საქმეში, თუ ეს ადამიანები არიან მოტივირებულები, კვალიფიციურები, კეთილსინდისიერები.
Justiția săpțoșe are musamătle zeure bisarce bisacet chiro. Ertertii să se martos reformire bisamușa ojgupis șehodraze. Romelis drăz parlamentii titmism teli drăz ganmalubași mîm dinare obda. Consensus politicuri oponente bii verți imsacanum de blutsule beptenda capșire bitaxeven. Ritiz cartuliot neba. Eurocomisis mesame recomandatii șestrule bulat gamut schade bazgegmaus. Să se martos reformire bis proces opozițiur politicuri partiepșit te arăsam taurobus sectorșit. Cosmeticurs de pasadur suțodeben. Ușveptimasrom შესაძლოა ევროპელმა პარტნიორებმა სასამართლოს დაკავშირებული რეკომენდაცია შესრულებულად არ ჩაგვითვალონ. Და რა უნდა გითხრათ, რომ ისე ხედავთ ამ თქვენ როგორ ხედავთ? ლევან მურუსიძე და მიხეილ ჩინჩალაძე და ირაკლი შენგელი არ არიან არაფერში დამნაშავეები, ისევე არ იქნება სასამართლო ხელისუფლება ამაში დამნაშავე. აი ეს არის ჩემი პასუხი. მე ვცდილობს რომ პასუხისმგებლობა სასამართლო ხელისუფლებაზე გადმოიტანოს. აი ისეთივე დასაბუთებულია მათი პოზიცია როგორც ამერიკის შეერთებული შტატების გადაწყვეტილება. Სასამართლოს რეფორმირების კანონ პროექტსაც და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრობის კანდიდატებსაც კენჭს სავარაუდო დამკვირაში უყრიან. საკანონმდებლო ინიციატივების დასამტკიცებლად ქართულოცნებას საკუთარი ხმები ეყოფა, თუმცა არა იუსტიციის საბჭოს რიგების შესავსებად. ამიტომ ჯერ ბუნდოვანია, ექნება თუ არა 30-დან თუნდაც ერთ კანდიდატს მინიმუმ 90 დეპუტატის მხარდაჭერა.